აგდერები ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 18:52 წუთზე. პირველ რიგში მადლობა რომ გვისმენთ და ჩვენთან ერთად ხართ. სრულიად საქართველოს ვინც ინტერნეტის საშუალებით გვისმენს ყველა ემიგრანტს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. როგორც კი აღნიშნეთ დღეს ესეთი სტუმრიანობა ჩვენს უდარდელ ტალღაზე და როგორც უკვე არაერთხელ აღნიშნეთ თქვენთვის ბევრი საყვარელი შემსრულებელი ესტუმრება თქო ჩვენს გადაცემას და სურს წარმოგიდგინოთ ნინო ჩხეიძე მომღერალი მშვენიერი ქალბატონი მომღერალი რომლის სიმღერებიც გიყვართ იცხოვთ ჩვენს ეთერში და აი ნინო გესტუმრა როგორ ხარ მოგესალმებით დაკო მომენატრეს და მგონია რომ შენი ხმა განსაკუთრებულად თუ ხდება რადიო არ დაიდადოს მაგრამ ჩემთან შენ ხმასთან ასოცირდება ეს რადიო ხო არა მადლობა რაღაცა ნოსტალგია შემომაწვა ახლა რომ ის სათაშორის მიდა აღვნიშნე რომ შენთანაც ასოცირდება იმიტომ რომ იგახსოვს რაღაცა არ დაიდადო ახალი გახსნილი იყო და სწორედ მაშინ წამოვიდა სიმღერები წაღვერი და თბილისი ოსური და ასე შემდეგ ანუ შენი რეპერტუარი შენ შემოქმედება ეს რადიო ყოველთვის აღნიშნავდა მიხარია თუ ვახსოვარ კიდევ რადიო არ დაიდარდოს მის მაგას როგორ არა ახსოვ ხარ და კარგია რომ შენც აქტიურობ მიხვდი იმით რომ გარდა იმისა რომ დარდიმანდი არსებობს შენს ცხოვრებაში ანუ არ დაიდარდოს მსმენელსაც ახარებს შენი შემოქმედებით ეხლა ვცდილობ რომ მოვიტანო ახალი სიმღერები პრემიერები გავაკეთო ამ ტალღაზე იმიტომ რომ ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასია ეს ტალღა და ასევე მიყვარს თითოეული თანამშრომელი გიორგი არ შემიძლია არ აღნიშნო რომელიც ძალიან დიდი ყოველთვის აღნიშნა რომ ძალიან დიდი როლი მიუძღვის ჩემს წარმატებაში როგორც გიორგის ასევე რადიო არ დაიდარდოს და თითოეულ თქვენგანს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდში თქვენ როგორ წარადგენდით ჩემს სიმღერას როგორი დამოკიდებულება გექნებოდა და არ შემიძლია შენი გვერდში თქვა და კეთილგანწყობა არ აღნიშნო და იყო ნაიმაში წარ სხვა წამყვანები რომელიც ასევე ძალიან კეთილგანწყობილი იყო ჩემს მიმართ და უხარმატება კი ბატონო მე დაგეთანხმები მართლა ძალიან ბევრი არის დამოკიდებული იმაზე თუ როგორ წარადგენ შემსრულებელს მის სიმღერას როგორ დააპრემიერებ და როგორ შესთავაზებ მსმენელს რომ ზუსტად ისე მიიღოს მსმენელმა როგორ საჭიროა და ეხლა ისაა ინტერესებს ახლა ამასობაში რატომღაც ესეთი კითხვა გამიჩნდა როცა გზავრობ რომელ ტალღას უსმენ არ დაიდარდოს თუ დარდიმანდი იცი რა არის იყო პერიოდი როდესაც არ მქონდა რადიო ყოველთვის არ დაიდარდოს უსმენდი და მე სულ ანუ ჩევათ მაგ ეს უკვე ჩემი სამსახურია რომ უსმენ რადიოს მაგრამ აკონტროლებს ამ ეტაპზე სიმართლე გითხრა საერთოდ აღარ გუსმენ რადიოს იმიტომ რომ ცოტა ვისვენებ ხოლმე მუსიკისგან როდესაც მგზავრობ და არც ერთის მოკლედ ვერც ერთს ვერ გამო როგორც შვილებს ვერ გააკეთე ისევე გიყვარს ორივე ხო ასევე ვერ გამორჩევე თუმცა ალბათ როცა შემსრულებელი ამ დროს ეხლა დარდიმანდი რო დავივიწყოთ ალბათ როცა შემსრულებელი აპრემიერებს ახალ სიმღერას ყოველ საინტერესებს ხალხის რეაქცია ხო მისი დამოკიდებულება როგორ მიიღო მსმენელმა და იგივე თხოვნებში რატომაც ყოველთვის უფრო დიდ აქცენტს აკეთებენ ხოლმე მუსიკალურ თხოვნებზე რამდენად ითხოვს ხალხი იმიტომ რომ შეიძლება პროგრამაში არის ჩასმული დაპრემიერებულია მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია თხოვნებზე და ხალხის მოთხოვნაზე და აბსოლუტურად არანაირი აზრი არ აქვს ჩვენს მუშაობას თუ ამას ხალხი არ მიიღებს თუ ხალხი არ შეიყარებს და შემდეგ არ იქნება თხოვნებში თხოვნებს ყოველთვის აი მე მახსოვს იყო პერიოდი როდესაც იწყებოდა არ დაიდადოს თხოვნები აი მართლა გულის ფანცკალი დუოდებოდი რომ ჩემს სიმღერას რომ მოითხოვდნენ იმ ხელა სიხარული იყო და ისეთი ბედნიერი ვიყავი რომ რა ვიცი ძალია ну შემდეგ უკვე ცოტა მივეჩვი ამას მაგრამ დღემდე მიხარია აი მართლა დღემდე აბარა ითხოვენ ჩემს სიმღერას სულ ვაქცევ ყურადღებას როცა ახალი სიმღერა იწერება ალბათ იგივე განცდა ხო როგორიც ადრე იყო იმიტომ რომ როგორ მიიღო მსმენელობა ეხლა მე მინდა კოვიდის პერიოდსაც შევეხოთ აი როგორი იყო ეხლა კარგი რომ არ იქნებოდა თავისთავად მაგრამ მე ვიცი რომ აი ამ პერიოდში შენს პატარა შენს უკვე რაღა პატარა გოგონასთან ერთად ტვირთავდი რაღაცა სურათებს ვიდეოებს ვიცი რომ შენი მეუღლე გენატრება რომელიც ახერხებს ჩამოსვლას კოვიდის პერიოდი პირველად თითქოს აი ეს კარანტინი რაღაცა კარგად გამოვიყენე დავიწყე ბლოგების გაკეთება დავიწყე სახლში რაღაცა საჭმანების გაკეთება დავალაგე სახლი ყველაფერი რაც კი მქონდა უძროობის გამო ყველაფერი მაგრამ მალე მოაგვარებდი შენ ამ ყველაფერს და მერე თუ სადღაც ერთი თვე აი ამ რაღაცა სახლურ საქმებმა გამართო მერე გადავწყვიტე რომ ვმღეროდი ლაივები ქონდა კი ბატონო ხო ესეც სხვათაშორის ჩართული იყო ძალიან ჩემი სვენელიც და მომწონდა მაგრამ მერე უკვე აღარ მომეწონა იმიტომ რომ გავიაზრე გადამედო ძალიან ბევრი კონცერტები გასვლითი
აქაც თითქოს მოძრაობა იყო, უკვე აღარ მომეწონა ეს ამბავი და დავიწყე ახალ ალბომზე მუშაობა. ბენდთან ერთად ხო ნინო? არა, ბენდის გარეშე, იმიტომ რომ რაღაც რეგულაციებიდან გამომდინარე, უკვე აღარ იყო ის სიტუაცია. რეპეტიციებს ვერ ახერხებთ, ანუ წესების დაცვით და ცოტა რთულია ხო? ბენდში მუშაობა ახალ რეპერტუარზე და ახალ ალბომზე. მინდა პირველად დავაანონსო თქვენთან, რომ მუშაობ ახალ სიმღერაზე, რომელიც დამიწერა რუსამორ ჩილაძემ და ეს არის ცოტა განსხვავებული ჟანრის სიმღერა. ჩემი რეპერტუარისგან განსხვავებული. თუმცა შენ გაქვს რუსას სიმღერა. კი, მაქვს ამაღამ და ცოტა ექსპერიმენტს ვაკეთებთ, ანუ როგორი გამოვა ესეთი ნინო ჩხეიძე. თუ მიიღებს მსმენელი ძალიან გამეხარდება. ხა, საინტერესო და რა ექსპერიმენტია საუბარი, ალბათ არ გვეტყვიჯერ. არა, ხო, მე მზად იქნება მე შემოგთავაზე. ტექსტი ეკუთვნის ირინა სანიკიძეს და ვაპირებ, რომ კლიპიც გადავიღო. და შევა ეს ახალ ალბომში და დღეს რაც მოვიტანე სიმღერა, ესეც ახალი პროექტის ნაწილია. მიყვარდა. ხო? მიყვარდა, ხო. იცი რა არის, ხშირად მეკითხებიან ხოლმე, რომ რა არის წარმატება, თქვა და აი როგორ აკეთებს სიმღერებს, როგორ არჩევ. არის რაღაცა პერიოდი, თქვა იმას თვლი, ამას თვლი, მაგრამ ყველაზე კარგი სიმღერა გამოდის, როდესაც შენ თვითონვე მოგწონს და რაცა გული სიმღერი და გულით ირჩევ, ხო? ძალალი ხარ აი ამ სიმღერის არჩევაში. რამდენად ბევრი გაქვს აი შემოქმედებაში, მოდი ასე ვთქვა, აი მსგავსი სიმღერები, რომელიც მართლა სულს და გულს ემღერება. და არა ის, რომელიც გათვლილია იმ ქვეყანაში, ამ ქვეყანაში, ის რომ ვიღაცა მიცეკოს, იმღეროს შენთან ერთად ასე შემო. ეს საკმაოდ ბევრი მაქვს, მაგრამ გამოვარჩევდი აი იმ პირველ ალბომს, რომელიც გავაკეთე არდაიდარდოსთან ერთად, ყველა სიმღერა მომწონს, რაც იქ შედის. იცი, აი რაღაც ისეთი, ჩემთვის ორგანულია ეს სიმღერები, რაც იქ არის და ის ჟანრი, რასაც იქ არის. მე როგორ შევიცვალე მაშემდეგ? შევიცვალე. იცი, შევიცვალე უფრო გამოცდილება მომემატა, კარგის კუთხე, ანუ კარგიც შემემატა, მაგრამ ცუდიც თქვა ის შემემატა, რომ დავიწყე ისეთი რაღაცის გაკეთება, რაც შეიძლება ნაკლებად მომწონს სიმღერა, მაგრამ ჩავწერო. ის საჭიროა, ხო, ის რომ იყოს რეპერტუარში, ხო. და მაშინ აი პირველ ჩემ სადებიუტო კრებულში შესულია ისეთი სიმღერები, რომელიც ძალიან გულით მომწონდა ეს სიმღერები და სულ მინდოდა, რომ გამეკეთებია და თვლი რომ ამიტომაც ყველაზე წარმატებული იყო ის პროექტი. ის პირველი ალბომი და ეხლაც ისე დაიწყე საუბარი ის, რომ რაღაცნაირი ჟანრს შეეხი ამ ახალ ალბომს, თუნდაც რომ ალბათ ისეთ გულთან ახლოს არის, ხო? აი ზუსტად და გავიდა, ნუ იმის მერე ჩავწერე 15 ალბომი მაქვს გამოშვებული. შენ ისე მაგარი ტემპით უშვებდი ამ ალბომებს, ხო? ხო. და აი რატო უშვებს? ხშირად მეკითხებია, რომ აი რატო? იქიდან გამომდინარე, რომ დავდივარ ხშირად გასვლით კონცერტებზე და მაქვს ჩემი პროგრამა, სულ მინდა რომ შევცვალო და არ ვიყო ერთფეროვანი და ერთნაირი. აქიდან გამომდინარე, სულ თავაზობ ახალ რეპერტუარს და ამიტომ ამიგროვდა ამასობაში 15 ალბომს. თავი კონცერტების თემასაც მინდა შევეხოთ, ანუ ძირითადად ყველა ხელოვანი ადამიანი წუწუნებს დღეს, ხო? ხო, წუწუნი არ მინდა პირდაპირ ეთერში, მაგრამ აი შენ რას ფიქრობ? ბევრი კონცერტი ალბათ გადაიდო, ხო? ბევრი, ბევრი ძალიან გადამედო, ძირითადად მე ვმუშაობდი საზღვარგარეთ ემიგრანტებზე. მე საქართველოში კონცერტებს ძირითადად არ ვაკეთებ, იმიტომ რომ განემიტომ საქართველოში არ ვაკეთებ. უბრალოდ მე არ მქონდა დაგეგმილი ეს ყველაფერი და იმდენად ბევრს დავდიოდი, რომ დროის ფაქტორი და ანუ თუ ვინმე აქ შემომთავაზებ და რა თქმა უნდა სიამოვნებით წავალ და წავიდე. ანუ ძირითადად უფრო კორპორატიულ საქმეს. კორპორატიულზე, მაგრამ აი ეს დაგეგმილი არ მქონდა. აქედან გამომდინარე, მთლიანად ვიყავი აწყობილი საზღვრებს გარეთ დავდიოდი და ყველაფერი დამეკეტა. ანუ ამ შემთხვევაში მაგ რა ერთი მხრივ კარგია, იმიტომ რომ გამიჩნდა ფიქრის დრო, გავაანალიზე რას ვაკეთებდი, როგორ ვაკეთებდი და ეხლა მთლიანად გადართული ვარ, რომ საქართველოში გავაკეთო კონცერტები, მაქსიმალურად ვემზადები ამისთვის, ვაკეთებ ახალ რეპერტუარს და მოკლედ ბევრს ახლებს კიდევ. მოკლედ ბევრ სიურპრიზებს და ექსკლუზივებს გკვირდები, ხო, მიუხედავად დარდიმანდის. აუცილებლად, რას ამბობ. ხო, ესე იგი, მოდი, სანამ დაგიმშვიდობებოდე, სიმღერა მიყვარდა, ავტორი ტექსტის ავტორი არანჟირება სტუდია გვითხარი და სტუდიაში ჩაიწერა ჩემ ნიო სტუდიაში ტექსტის ავტორი არის ლაშა მოისწრაფიშვილი. სიმღერა თვითონ რაც შეხება არის ბექა ნიკოლაიშვილის, მაგრამ შეკრებილია ანუ ეს სხვადასხვა მოტივებიდან და არანჟიც ასევე ეკუთვნის ბექა ნიკოლაიშვილს. ბექა ნიკოლაიშვილს ჩაიწერა ნიო სტუდიოში შენთან, ანუ შენ ხმის ჩამწერ სტუდიაში და ექსკლუზივი ეკუთვნის არდაიდარდოს. ექსკლუზივი მხოლოდ არდაიდარდოს, რომელიც ასე ძალიან გიყვარს უკვე წლებია. ძალიან ძალიან მიყვარხარ და მიყვარს არდაიდარდოს მსმენელს.
ფრანგანელი. მე და ყოველთვის მადლიერი ვარ. მადლიერება მართლაც კარგი გრძნობა. გეთახვები და მე მინდა ბევრი წარმატებები გიშრო, ძალიან გამიხარდა ის რომ მე რამდენი ალბომი გამოდიშნინო? მე 16. მე 16 ალბომი, რაღაცა განსხვავებული სიმღერები იქნება, სხვადასხვა ჟანრის, როგორც მივხვდი და იმედი მაქვს ეს ასე ვთქვათ, ცდა ღირდა, როგორც თქვი, ბევრი სიახლე იქნება შენი მხრიდან და ბევრი წარმატებები შენს ახალ რეპერტუარს, ახალ სიმღერებს და იმედი მაქვს მართლაც ყველაფერი კარგად იქნება. ჯანმრთელობა უსურვოთ პირველ რიგში დღევანდელ დღეს ერთმანეთს და იქნება საშუალება იმისა, რომ მართლაც გაიმართოს ეს კონცერტები, ეს ღონისძიებები და გარდა იმისა, რომ ხელოვანი ადამიანები იქნებიან, ბედნიერები ის, რომ მაყურებელს და მსმენელს შეხვდებიან, მსმენელის და მაყურებელის გაიხარებს, ხო? საერთო ჯამში. მადლობები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თქვენ კიდევ ერთხელ და ძალიან მიყვარხართ და ყოველთვის მიხარია თქვენ.